გამარჯობა მეგობრებო, ვართ CS:GO სკინზე დეპოზიტზე 2000, წინა ვიდეოში როგორც გახსოვთ მოვიგეთ. ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიტზე არის ZERONO და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველთ იქნებით საიტზე. გათამაშება გვაქვს სამი სკინის, 5, 4 და 3 დოლარზე თამაშდება სკინები, 700, 532, 362 დოლარიანი სკინები თამაშდება და დეპოზიტის დროს რენდომად შეიძლება მოიგოთ აი ესეთი სკინები. წარმატებებს გისურვებთ აუცილებლად. სანამ ეხლა გადავალთ кейსების გახსნაზე, გეტყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე. პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35% დანამატი პრომოკოდ ზერონოზე. აჰა, დავაი. ეხლა ჩვენ გავაკეთებთ case battles, რომელიც იქნება new case-ებით. მიყვარს. რა ვქნა? ხშირად აგდებს new case-ი იმეებს. Special item-ებს. კაი, აქ რადგან არ გვაქვს, ეხლა ერთი ფევერი ჩავსვათ. ეს წავშალოთ და დალშე თვალით ამოვარჩიოთ რაღაცეები. აი რეკოილი ჩავსვათ ერთი. ეს რა არის? ოხ. ნეონი ჩავსვათ. ეს ბანძი იქნება რაღაცა, ეს ჩავსვათ. ეს ძვირია, ეს კაია. და ერთის და ვსო. კაკრას რაღაც 400 დოლარი გამოვა. მოდი იყოს ეს. აჰა. მშვენიერი 1 2 3 4 5 7 8 кейსი გამოვიდა, 2 2-ზე ფრივეითი და მოგებაზე ვითამაშოთ, რა თქმა უნდა. ჩვენთან დავსვათ ეს და აქ დავსვათ რენდომად. აჰა, წავიდა. კაი. ერთ კულს ვიდავიდე. აუ, აუ, დავიდე. ძვირიანი არ იყოს გთხოვ. 100 დოლარი არ აუშავს. რაღაცა ბანძი რაღაცები ვარდება მარტო. აჰა, გაუვარდა. ხელთათვანია? ეს რა არის ახლა? არა ძვირი. ჰე, ხა, აუ, კიდე დაუგდე, ხო, არ ყოფნის. ესეც იაფია. და ბოლოს 100 დოლარით ვაგებთ რა მეტით არა, მაგრამ წავაგეთ, იმიტომ რომ აქ არაფერი ჩვენ არ დაგვიგდო. და ვაფშე ძალიან ცუდი რაღაცები ჩავსვი. არაფერი არ დავაგდო საერთოდ. მაგრამ 1400 დოლარი გვაქვს. ეხა მე არ გამიხსნია, კაი ხანია ჩემი ეს кейსი, აი ეს, ხო და მოდი აბა ერთი ორი ცალი გავხსნათ. გადადიქით ეს კაი ხარისხი თუ არის? დიდი ხანი რო არ ვხსნი, მერე სხვათა შორის აგდებს რაღაცეებს. აბა მედიევალი ორი. არა, ამან არ დაგვიგდო. აი ეს ორი რო დაიგდო, კაი იქნებოდა, მაგრამ არ დაგვიგდო. მედიევალმა არ დაგვიგდო, მაშინ მოდი გავხსნათ ნაიფი ორი ესეც. არ გადახვიდე იქით. ეს ძვირი ეღირება შედარებით სხვებთან. მშვენიერი, აქაც გავისროლეთ. მოდი აბა, აი ეს, არა ეს არა რაღაც. აი ეს გავხსნათ ორი. რა არის ახლა ეს 50 დოლარი, 48? 54. და მოდი როიალი გავხსნათ ერთი. Golden Coil, კაი ხარისხი, ნორმალური ფასი. Battle Scarred არაა კაი ხარისხი. კაი, ეს არ მინდა, მინდა აი ეს. რა ნაითმე არის ბიჭო. 200 დოლარი არ გვაქვს, ხო? კაი, ლაქშერიც კაი ხანი არ გაგვიხსნა, აბა ლაქშერი რა შვება ერთი. მიდი აბა, კაი ხარისხი. აა 240-იანიც დააგდებ და მაქსიმუმ და მოდი ორი ცალი ეს გავხსნათ. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო? ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. კაი, 1 1 8 9 5 4. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. რამდენი გვაქვს სულ ეხა ჩვენი მონაგარი? 1500 დოლარი. ნუ მომენტ ჩვენ ფულში ვართ რა. პირველი მარცხნივ დააგდო. რახან პირველი მარცხნივ დააგდო? აი ეს 2x-ში მარჯვნივ? კი ბატონო. ეს მარჯვნივ წამოიღო. ეხა რა მინდა იცით მე ხალხო? აი ეს მინდა 10x-ში. ოღონდ მარცხნივ. არა, არ გაგვიმართლა. ამაში არ გაგვიმართლა. კაი, მაშინ ეს და ეს ესე გამოვიდა. ესენი გამოვიდა. კაი, ეს და ეს 2x-ში მარჯვნივ. არა, ეს ძალიან ეს ჩერეშურ სწრაფად დატრიალდა. ღორი. ჩვენ დაგვრჩა 1500 დოლარი. 4000 დოლარში გამოდის. ეგრევე არც უნდა დაფიქრე და გავუშვა მარჯვნივ. აიმე. კარგად მივდიოდი. მაგრამ მეტოვა დავფიქრდი. კაი, 2000 დოლარში 7%. ვაიმე 2000-ის მაგარად 200 დამიწერია. მაგრამ რა ვქენი? კაი. ეხა ეს ორში არა. მაგრამ რა 200-იანი მივეცი? რა 200-იანი მივეცი? კაი. ზერონო პრომოკოდი აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, ვისაც გინდათ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა, თან დეპოზიტი დაგერთვათ 10%, თან დეპოზიტის დროს რენდომად შეიძლება მოიგოთ სხვადასხვა სკინები, აი ამ სამი სკინიდან რომელიმე წარმატებას გისურვებთ, 5 დოლარი მინიმალური დეპოზიტი საჭირო და რამდენი დოლარის სკინი თამაშობა კი ხედავთ. წარმატებას გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.